საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ოზურგეთში იმყოფებოდა პრეზიდენტმა დაბა ნარუჯაში მოცვის ნაკვეთი დაათვალიერა. შემდეგ კი დაბა ანასეულის ჩაის ექსპერიმენტული საწარმო მოინახულა, სადაც თანამშრომლებს გაისაუბრა და მათ დახმარებას დაპირდა. პრეზიდენტმა ასევე ავერსის ახლად გახსნილი კლინიკა მოინახულა და სადაზღვეო კომპანიები გააკრიტიკა. სააკაშვილის განცხადებით, სადაზღვეობმა უნდა შეკრიბონ თანხები და უმცროს სამედიცინო პერსონალს ხელფასი გაუორმაკოს. გარდა ამისა, პრეზიდენტმა კლინიკაში 11 ახალშობილი მოინახულა და მათ საჩუქრები გადასცა. ყველა გურულები ხართ და იმერეთ წაინახა. ნინი, გილოცავ დაბადებას. მე ვარ ძალიან გაბრაზებული სადაზღვეო კომპანიებზე. უნდა გადაანაწილონ თანხები, მაგაზე შევკრიფეთ რამდენჯერმე. სამ უმცროს სამედიცინო პერსონალს უნდა მინიმუმ გაორმაგდეს ხელფასი, ამ და მაგაზე თითოეულ. ეს არის ჩემი ღმერთმენა, აბსოლუტურად.